არავინ, გასაგებია. მე ვარ პოლიციის თანამშრომელი, პატრულ ინსპექტორი. თქვენ იღებთ სურათებს უმისამართოდ. პასუხებდით ჩვენი პატრულის მანქანის მიხედვით რო იღებდით სურათებს, დამაინტერესებდა ვინ იყავით და რა პიროვნება იყავით. გასაგებია, აი ამის გულისთვის კარგით. პირადობა და ვინ იყავით და რატო იღებდით. გასაგებია, ფაქტის თანახმად მოხდა ჩემი დაკავება, ანუ რა კანონის თან პოლიციის თანამშრომელი ვარ და სრული უფლება მაქვს ვკითხო მოქალაქეს რატო იღებს, რატო უღებს სახელმწიფოს და პატრულის მანქანებს სურათებს. დიახ, გასაგებია. იგი ედი შერაშვილი, საინფორმაციო ცენტრის ჟურნალისტი. რა პრობლემაა? გასაგებია. პრობლემას ხედავთ რამე? თქვენი სახელი გვარი თანამდებობა თუ შეიძლება რომ იტყვეთ. ხელმძღვანელი მოვიდეს. ხო. გამარჯობათ, გიორგი ედიშერაშვილი, შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრს ვიღებთ, ახლაც გიღებთ თქვენ. თუ შეიძლება რა ფოტოებს ვიღებ, ესე იგი შუქნიშანს და ასევე მაინტერესებდა როგორ გადაადგილეთ თოვლის პირობებში. მათ შერევ თანამშრომელი სურათებს შუქნიშნებისკენ და ჩვენი მიმართულებით იღებდა სურათებს და დიახ და არა, რა ვიცი, ჩემი აზრით არა, პრობლემა არ არის, გადავუღებთ მანქანებსაც, შუქნიშანსაც. ანუ მე ვაგრძელებ გადაღებას. არავინ ოღონდ ჩვენ ოპერატიულ მანქანებს ვერ გადავიღებთ. ოპერატიულმა მანქანამ გამოიარა თუ კადრში მოხვდა ეხლა. ჩვენ კი არ გიშლით, კაცო, რატო იგებთ ცუდად? აი, აღარ კი არ გიშლით, უბრალოდ დაგვაინტერესდა ვინ იყავი, რა მიგე? პატივცემული. გასაგებია. ზოგი უცხოა შემოსული. გასაგებია, კაცო, ხო უნდა წარმომიდგინო თავი რომ დელს არა, გასაგებია.